მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იცით მე ვარ საბა და მე ვფიქრობ რომ თქვენ ჭირდებათ ჩემი დახმარება. არა ვფიქრობ თქვენ ჩემი დახმარება ჭირდებათ, მაგრამ ვფიქრობ რომ ყველა ადამიანს ჭირდება ყველა ადამიანის დახმარება. დღეს ვიდეო სათავიდან მივხვდებოდით, მინდა რომ პატარა რჩევის სახით ან უბრალოდ ჩემი აზრი მოგაწოდოთ, რომ 10 ადამიანი, რომელსაც საუბარი კი არა, მეგობრობას კი არ შეიძლება ჩემი აზრით რა. ეს 10 ადამიანი, რომელიც არიან გარეული დაუჯერებელი. არ უნდა იმეგობროთ. სანამ დავიწყებ აქამდე ვიტყვი რომ წინა სეგმენტი სადაც ჩვენ ვისაუბრეთ პატარა სირინოზე, მე ბევრი ვიფიქრე და გამარჯვებულია ირაკლი კანელაკი, რომელიც ამოასწრება და დღეს ამ ვიდეოში მე და ირაკლი ერთად ვიქნებით. ირაკლის პასუხი იყო ძალიან ისეთი კარგი, სირინო შეგახტება, მაგრამ ყველაზე მეტად ეგ მომეწონა, ამიტომ იყოს ეგ. დანარჩენი ორი პასუხი ძალიან ახლოს იყო ირაკლის ჯობდა ყველას. დავიწყოთ. ბოლოდან მივუყვებით და პირველი იქნება ადამიანი, რომელსაც არ უნდა იმეგობროთ საერთოდ რა. ნულია იმის შანსი, რომ მე და ეგ ადამიანი მეგობრები ვიყოთ. მე-10 ადგილზე არის ადამიანების ის კატეგორია, რომლებიც მზეს მზირას არჩევენ ხელით. ანუ ხელით არჩევენ რა. ხელში ტეხავენ და ჭამენ. არ ქნათ ეგ. მე-10-ზე ამიტომ ვიმეგობრებდი თულად, ძნელად. მე-9 ადგილზე მეგობრებო არის აი იცით რომელი ტიპი? მარშრუტით რო მგზავრობენ და მარშრუტკაში ადიან, უამრავი ადგილია რა. 14 კმ არეალი და დადგები კიდევაც, მაგრამ კართან დგებიან. ეს ცალი ფეხი მაღლა აქვთ, ერთი ფეხი ესე აქვთ და ფარჯნავთ თელი გადაყოფილი რა. და ყოველ ვიღაცის გაჩერებაზე ჩადიან, ამ ზუშობენ და მე ამოდიან. რატო? ეს არის მე-9. ამასთანაც ძალიან ძნელად ვიმეგობრებთ, მაგრამ ძალიან გამჭირდებოდა მართლა. მე-8 ადგილზე რომელსაც ადამიანს არ უნდა იმეგობრო, ეს არის რომელიც აი ეს ტიპი რა. დალევს ბოთლით ან ჭიქით რამეს, ან ქილით და ნაგავთან მიდის და ამ ნაგავზე დებს. ანუ ეს ზემოდან დებს. ამ ჭიქას ან რაღაცას. ანუ კი რა გდებს? დებს. რატო დებს არ ვიცით, არ არის არავინ არ იცის, მაგრამ აი დალია და ხო შეჩება და დადო იქ. რატო დებ? ჩააგდე. ნუ არ შემიძლია მე მაგალითად ვერ ვიმეგობრებთ. მე-7 ადგილი უკვე ეკუთვნის ადამიანს, რომელიც დავალებებს წერს პარასკევობით და მეცადინეობს პარასკევობით. რომ ორ შაბათისთვის საქმე წინ გაიგდოს. ეს არის როგორ დაუჯერება ის მეგობრებო, აი წარმოიდგინეთ, კვირა არის ზოგადად წური დღე რა, იცო ხვალ ორ შაბათია. შაბათიც ისეა, რომ იცი რომ მარტო შაბათი აქვს, მაგრამ ხვალ კვირა და ხვალ კი წური დღეა, როცა ორ შაბათი მალე მოვა. და პარასკევი არის უნივერსალურად კარგი დღე. პარასკევია, იცი რომ მორჩი სამსახურს ან სკოლას ან უნივერსიტეტს და იცი რომ მომენტ ზოგი სამსახური და უნივერსიტეტი კი არის შაბათობით, მაგრამ ნუ მაინც რა პარასკევია და ხვალ შაბათი კვირა. პარასკევს ადამიანი მეცადინეობს, ჩემთან ნუ მეგობრობთ. ან თუ მეგობრობთ, მოდი ვისაუბროთ, იქნებ რაღაც პრობლემაა და მოვა. მე-6 ადგილი ეკუთვნის ესეთ ტიპის ადამიანს, რომელსაც არაფერში არასდროს არ ჯერა ქართველების. აი, მაგალითად მოგიყვანოთ, რაღაც რომ მოხდება და PSG რაღაც თამაში როა და აი ხო ისე ვარ ყოლანი რომ აი მიდი რა, სულ რო ფეხბურთი გვეზღებს, მაინც კვარა თამაშობს და რაღაც. არა კვარა რა სიზავს. ან ქართველებს რო არ ჯერა ზოგადად არაფერში, ხა ამის ახსნა არ ჭირდება იდეაში. რაც თოფური კი მაგრა ჩხუბობს, მაგრამ ახლა შევიზეს აი ტიპი რა. არ შემ ნუ მე მეგობრობთ პირიქით. უნდა იყოს იცი რომ ქართველები მიდი და მოვდიო. მე-5 ადგილი არის ისეთი ტიპი როა რა. ამასთანაც მეგობრობა ძალიან რთულია. აი საერთოდ ყველაფერი რო იცის. ანუ ყველაფერი იცის. და მოერთხოს ისა გეტყვის რომ უი ხო რონალდო თურმე ის არის გეია და ვიდეოს დევს, მაგრამ ეხა წაუშლიეთ. მაგრამ ამან იცის რა, ამან უოჭველი იცის, კაროჩი. ბიონსეს დაურეკია, მასონებს თავართა ჯეიზთან და უთქვია რომ შენდი და მაგრამ ამან იცის რა, ეგრეა უოჭველი. რო გითხო, საიდან იცი? აი ხა ყველა მოიცით რომ ეგრეა და ესე გებაზრება რა. ვაფშე ყველაფერი იცის. ზეგორი ამინდია, მაგარი წუმა იქნება. იცისო წუმა იქნება რა, თუ არ იყო ესე იგი როგორ გავას, მაგრამ ამას არ იტყვის რა. მუნდე რომ უოჭველი იცის. არ შეიძლება მე ამასთან ადამიანთან მეგობრობა, დიდი მადლობა. მე-4 ადგილი არის აი ადამიანის ტიპი, ეგეთი ტიპაჟი რომელიც ყველაფერზე გეწინააღმდეგება. რაც არ უნდა უთხრა, როგორ დაწყვეტილებას არ უნდა იყო. აი ტიპი რომ რეალის ფანი არის და რო ევინები რომ წელს ხო რეალს მოაქ რაღაც არ ვიცი, მე ფეხბურთი არ ვიცი, ჩემპიონთა ლიგა. რო გეუბნება რომ არ ვიცი, ძალიან რთულია ძალიან. ან რო ევინები რომ მზეა და აი ამინდია და ბიჭო არა მაგრა აჭერს თავისუფლად. ან რო ევინები რომ მე ხო საბა მქვია. არ ვიცი, საბა მქვია, პასპორტში გიწერია, მე ხე არ ვიცი. არ ამგონია რო გეუბნება. ან შანსი რა გითხოს რომ კი მეც ეგრე ვფიქრობ, საბა ყოჩა, არ გეტყვის. ეგ ტიპთან მე მეგობრობა არ შეველია, დიდი მადლობა. ხოლო მე-3 ადგილზე აი გოგოები ის თანასწრებით რადიკალურად რო იცვლებიან, ანუ ტიპი რომ ვაფშე სხვა რაღაცა იშდება რა. აი საერთოდ აი ვაფშე არ გამოიყენებ. აი ზიხართ რა და უცებ ვიღაც გოგო მოვიდა და ბაშეს რაღაც ახლა და ეს რომ იმენა, აი ეს ხო იყო რა, ეს ხო გესაუბრება და უცებ სამსა ჩემი გამარჯობა გეგზევა. ხო წარმოგიდგენიათ რა, აი ძალიან ცუდი როა და შენ რო თავზე გაჯობს, შენ რო თელი ცხოვრების მახარ და თელ თავზე გაჯობს, იმიტომ რომ გოგო გააცნეს, ნუ მოკლედ. ეს არის ძალიან ცუდი რა. დამივიწყეთ. მე-2 ადგილზე, ტოპ 2 დავჭამ, არიან ისეთი ტიპის ადამიანები, რომელიც აი რაღაცას რო ეუბნები,
შენს დარდს გასაჭირს და გუშინ მარტო 3 საათი მეძინა რო ევინები და ცუდად ხარ რა 3 საათი რა უბედურებაა და ის რო გემენება რა მე 2 საათი რას ქვია შენ 2 საათი ანუ გიდიან აი ან სხვა მაგას მაგიყვანთ რა რაღაც ხვალისთვის რამდენი მაგ რაღაც სამუშაო და ეს რო გემენება რა მე მაგ აი მაგაზე ბევრი რო გემენება რა ხლას გარმაინტერესებს რა სახე მოგეთან რა და ეს რო გემენება რა მე ეთელი მე პატრონი ანუ რა მოკლედ ხომ მივხვდით რა არ შემიძლია მართლა არ შემიძლია შემარგე ჩემი წუწუნი ისეაც უბედური ვარ და პირველ ადგილ მეგობრებო ადამიანთან რომელთანაც შეუძლებელი ჩემი მეგობრობა და არ უნდა მეგობროთ ეს არის ადამიანის ტიპი რომელიც ზედმეტად გახსნილია ანუ გულისამრევად გახსნილია შენთან სადეცრად რა აი რო გეუბნება რომ აუ დღეს ისეთი ანუ შენ რაუით გაგიზდებოდი და რატომ ანუ არ მეინტერესებს გამარებით ან ახალგაზრდა ბიჭი ვარ ხო და რაღაცას ვარ და რაღაც გოგოს დაინახავ და რო ფიქრობ ხო აი გოგო რაღაცა და ეს თუ გვერდზე გიდგას და ერთად ხარ და ეგ გოგო დაინახავ აუ იმას რატო რა კი შეხედი ძმობაზე საშნელებაა რა ეს არის ნომერ 1 და მე რომ არ უნდა მეგობროთ რა სიაში არ ჩავხსნი ისეთი ხალხი რა გენოციდის მომწყობი და რაღაც ხო ხტებით აი საკო თან სპეციფიკური ადამიანების სია რა მე უბრალოდ ამ მინდა თქვენი დახმარება მეგობრებო დღეს ჩვენ ცოტა ვიცი რომ უხეში გადახვევაა მაგრამ რას ვიზავთ საჭიროა კითხვა დღეს ჩვენ წავიკითხავთ გელი და კრავის ბოლო გვერდს მაგამდე ვისაც რა გონია რა ხდებოდა მის დაწერს კომენტარებში ყველაზე კაი პასუხის ავტორს მე და პასუხის ავტორი ერთად ვიქნებით და როგორც ხა მე და ირაკლი ვართ არ ვიცი საით არის მაგრამ მე და ირაკლი როგორც ხა ამ ვიდეოში ესე რომ ვაჩილავებთ მოწ წავიკითხოთ და დამშვიდეთ მოკლედ წავიკითხე, ალბათ თქვენ წაიკითხავდით. ვიტყვი ჩემ ვერსიას, ჩემი აზრით ზღაპარი და ეს ყველაფერი ხდება ჰოგვარტსში, ჰარი პოტერის სამყაროში, სადაც გელმა შეჭამა ჰერმიონ გრეინჯერი, გასკდა ხესთან მიიძინა და იხვევი და ისინი გამოხდნენ, იმიტომ რომ ეგ არიან სლიზერინის წევრები. არ ვიცი ხარ ასაუბრობ, მაგრამ იმდენად ცუდი კომენტარები ეწარწინა ვიდეოზე, ის სამი. რომ გონია რომ მე მოვიგებ ხა ამ მიმით იდეით. მაგრამ ამან თქვენ უკან არ დაგიხეთ პირიქით, თქვენ სხვა დამიწევთ კომენტარებში. სულ ორი კომენტარი ყავს ისე ვიმეორებ. ერთ-ერთთან გავაბიჯავებ შემდეგ ვიდეოში. აქეთ არის შეიძლება არ ვიცი. როგორც იცით, ჩემი ოპი, ჩემი კრიპტონაიტი, ჩემი დაუმარცხებელი მტერი ვიდეოს დასრულებად ისე ძალიან რთულად მიუღწევად რჩება, ამიტომ დღეს ბევრი რაღაც დავილაგე ჩემ გარშემო, რომ ბოლო ის 15 წამი რომ აჩქარებული რომ მე რაღაც თემაზე რომ ვიბაზრო, ბევრი მქონე საბადოს, რომ აღავიცი ხოლმე რაზე ვისაუბრებ. ამიტომ ეხლა მე დავიწყებ სწრაფად საუბარს და თქვენ ოცრად გიხარდებათ გამორთეთ რა. ამით დღეს დავასრულოთ.